ვისაც გინდათ აი ესეთი გლუტენის გარეშე ქათმის ფილეთი მოამზადოთ ბლინები ხათოსგან, ნახეთ როგორ გამოიყო, ჯერ ამდენია ნახეთ რა, ერთი პორციიდან შეხედეთ. დორბლი მოზდი სანდროს, ნახეთ როგორებია, ნახეთ ტაფა აგუზგუზე, ნახეთ აი როგორებია, აი როგორებია. ბოლომდე უყურეთ ვიდეოს და ნუ ამ გლუტენის გარეშე ბლინებზე ხო საერთოდ აღარაფერს არ ვამბობ. იგი საკუთარი თავი რო გიყვარს პლაჟიდან ამოვედი დაღლილი 5 საათამდე იქ ვიყავი და დილით ხო გავაკეთე გლუტენის გარეშე თხელი უნაზესი, ნახეთ როგორი ბლინები, აი პირში რო დნება. და სანდრო მეო მაგარ შიგთავს გავაკეთებო ქათმის ფილეთიო რა. და ბლინები გავაკეთოთო და აი რო არ გვეზარება ორივეს რა და აი ხა ესე გავარ და გაჩვენებთ როგორ საოცარ ბლინებს შიგთავსაც როგორ მოამზადებს, ყველაფერს გაჩვენებთ. აი ამაზე გემრიელს დერსად ხო ვერ შეჭავთ, თან სახლში მომზადებულს, თან დიეტურს, თან გლუტენის გარეშე. ვაცხეთ, ნახეთ რამდენი გამოვიდა, აი უნაზესი, აი ნახეთ ბლინს არაფერი არ ემართება გლუტენის გარეშე, რა თქმა უნდა, დიეტური. სანდრომ გააკეთა ქათმის შიგთავსი, აქ არის კვერცხი, სასწაულმოქმედი ფარში. სასწაული ფარშია, მოკლედ ხახვი მოხრაკა კარაქში, კვერცხი გაუკეთა, ქონდარი პილპილი, ბრინჯი ცოტა. ბრინჯი, რა თქმა უნდა, რომ წებოვნება ქონდეს და ნახეთ ეხა ბლომათა გვაქვს ფარში და აი ესე ხელებით რუჯი, ნახე როგორ რუჯი მაქვს სანდრო. რუჯი გამოაჩინე. რუჯი და სამზარეულო რა არის. ხო, აი ესე. სამზარეულო რუჯის გარეშე თუ რუჯი სამზარეულოს გარეშე. და აი ესეთი ვინაიდან ქათმის არის გავაკეთებ აი ესეთ დიდი ოთხკუთხედები, აი ესეთები იქნება. ნახეთ როგორებია. აი ერთ ცალს რო ორ ცალს რო მიირთმევ დილით, ან სადილზე არაჟნით, აი მეტი რო არაფერი არ უნდა და ესე ჩავაწყოთ, მოდი კიდე გავაკეთოთ, აი უთხელესია, მინდა თვითონ ეს გლუტენის გარეშე არის მხოლოდ და მხოლოდ სახამებელზე. აი უთხელესია, ნახეთ. ეს იყიდე ხო ეს ბლინები ხათო? ხო, რა თქმა უნდა, აი. შეხედე მასტერ-კლასი. და რა თქმა უნდა, შემწვარი უნდა იყოს შიგნით ყოველთვის, შენ თუ გონია ამ ბლინებს ეყოფა ეს ზუსტად. შენ რო თქვი რომ ბლინი ცოტაო. აი ნახე. სანდრო, ეხა მივხვდი რატომ გაქვს სახელი გატეხილი, რომ ჭამის მინისტრები ვართ. ქობულეთშიც რო არ ისვენებ. ჯერ რაღაცით ხო უნდა გაერთო კაცო წვიმს, რაღაცა როგორი სილამაზეა და როდის წვიმს დღეს მთელი დღე კარგია მიდია და მერე ხვალ ხო იწვიმებს, ან ზეგ ხო იწვიმებს. გავავსებთ ეხლა ამას. უთხელესი, აი ხელში ვერ ვიჭერ, ისეთი ნაზია, ნახეთ, აი. აი თან რო არ იხევა, ეგ არის ძალიან სასიამოვნო, სანდრო, აი ესე ბლომად ამოვიღებ. აი ისეთია რა, დაგანაყრებს კარგად და ჯანსაღია, არაფერი ამას ზედმეტი არა აქვს, ფილეთი არის მომზადებული და ნუ გრამი ფქვილი არა აქვს, რა თქმა უნდა, ბლინის. ცოტა სულ გონი ხო ჩამეხეხა. ო, ნუ იცი ხოლმე ყველაფრის დამძიმება. დამძიმება რა შუაში, ლავაროტი არის. სულგუნი, აი. აი ესეთი, ოჰოჰოჰო. როგორი ლამაზებია. მოკლედ, საბოლოო ვერსიასაც გაჩვენებთ, რო გავავსებთ.